საქართველოს ეროვნულ მუზეუმში გუშის სტუდენტური კონკურსის ფიროსმანი ციფრულ სივრცეში დაჯილდოვება გაიმართა. კრეათონის საკონკურსო დავალებები მოიცავდა ნიკო ფიროსმანის შემოქმედების ირგვლივ ნამუშევრების შექმნას. კონკურსანტებს საკუთარი შემოქმედება გრაფიკული დიზაინითა და ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებით უნდა წარმოედგინათ. კრეათონში მონაწილეობა მიიღო 14 უნივერსიტეტის 30-მა გუნდმა. კონკურსის მიზანი ნიკო ფიროსმანის შემოქმედების პოპულარიზაცია იყო. დაჯილდოების ცერემონიაზე საუკეთესო ნამუშევრების ავტორი ჯგუფები გამოავლინეს, რომლებიც სხვადასხვა პრიზით დააჯილდოვეს. კონკურსი კრეათონი ფიროსმანი ციფრულ სივრცეში დაიგეგმა იმისთვის, რომ დღევანდელი ჩვენი ახალგაზრდებისთვის მათ ენაზე, მათ სივრცეში იყოს ხელმისაწვდომი ქართული კულტურული მემკვიდრეობა. ყველა ვიცით, რომ ერთ-ერთი პარალელური სამყარო, ესე ვთქვათ, ჩვენი არსებობის დღევანდელ დღეს არის ციფრული სამყარო. თუმცა დიდი მნიშვნელობა ჰქონდა ამ პროექტში მონაწილეობის მიღებას, იმიტომ რომ გავიცანი ფიროსმანის შემოქმედება უფრო ახლოს, გავიცანი ფიროსმანის ხასიათით, აგრეთვე მეტრების შენიშვნები საკმაოდ საინტერესო იყო ჩვენთვის და გასათვალისწინებით და ძალიან მიხარია, რომ ერთ-ერთი გამარჯვებული ვარ მე ჩემი გუნდისთან ერთად.